ჩრდილო-დასავლეთიდან შემოსული ციკლონის შედეგად დასავლეთ საქართველოში ტემპერატურამ დაიკლო და ნალექმა იმატა. Როგორც გარემოს დაცვის კოლხეთის რეგიონალურ ობსერვატორიაში აცხადებენ, უხვნალექიანობა მიმდინარე კვირაში შენარჩუნდება და ტემპერატურა 6-დან 15 გრადუსამდე მერყეობს. Suvi გრძელდება მთელი კვირის განმავლობაში და ტემპერატურის დაკლება. Ყველაზე დაბალ ტემპერატურას ჩვენ ვფიქრობთ ღამე 4 გრადუსზე, ეს იქნება ალბათ 21-22-ში ღამით და დღისით იქნება 12 გრადუსი 22-ში, შემდეგ ტემპერატურა მცირედ იმატება, თუმცა ნალექი კვირის ბოლომდე ნარჩუნდება. Კვირას უკვე შესაძლებელია დაიწყოს, უნდა დაიწყოს გამოდარება და ორშაბათიდან პრაქტიკულად ტემპერატურები იმატებს და გაზაფხულის ალპერი უნდა მიიღოს ტემპერატურულმა რეჟიმმა. Რამდენ გრადუსამდე ალბათ? 26 გრადუსს ფიქრობთ ორშაბათს, უკვე სამშაბათს 26 გრადუსი დღის მაქსიმუმი. Ღამის ტემპერატურები იქნება 12-13 გრადუსი.